ორი, რომელსაც 70 წლის ლეილა ღვინიანი ყოველდღიურად მიირთვებს, დიაბეტიანებისთვისაა განკუთვნილი. მძიმე დაავადება ქალბატონ ლეილას 30 წლის წინ აღმოაჩნდა და მის შემდეგ ცდილობს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი მიიღოს. თუმცა პური, რომლის შეძენაც უწევს, დარწმუნებული არაა, რომ საღებავების გარეშე მზადდება. არჩევანი უფრო შევაჩერი ამ კირპიჩს, რომ ეძახიან ამ პურზე. ხო და ხმარობ ამას ახლა დღეში 100-200 გრამი შეიძლება შევჭამო. ამბობენ სხვა პურებიც არის, ჭვავის პური უფრო მეტი მუქი ფერი, მაგრამ არ მიიმედება. ექიმაც დამიშალა სხვათა შორის, რომ არ მიიღო, კუცს აზიანებსო. ამბობენ, რომ რაღაც მინარევებს ფერს უშვებიანო და ძალიან ვცდილობ, რომ არ ვიყიდო ისეთი ძალიან მუქი პური. და თუ მაგალითად წყალში ჩაალბე, ხანდახან ვცდილობ, რომ მოვსინჯო აპა როგორი აქ ფერი და წყალსაც მუქი ფერი გადის. დიაბეტური პურისათვის განკუთვნილი ცომი ნახშირწყლების რაოდენობის შემცირების მიზნით რამდენჯერმე უნდა გაირეცხოს და რა თქმა უნდა ყოველგვარი საღებავების გარეშე გამოცხოს. ბაზარზე გამოტანილი პურის ხარისხიდან თუ ვიმსჯელებთ ამ ნორმებს, საცხობების უმრავლესობა ნაკლებად იცავს, თუმცა არიან გამონაკლისები, რომლებიც ცხორბალს ადგილზე ხარისხების მიხედვით თავად ფქვავენ და რამდენიმე სახეობის პურს აცხობენ, თუმცა მათ მიერ დამზადებულ დიაბეტურ პურს მომხმარებელი ნაკლებად ყავს. ამას ჩვენც გვძნობთ, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ გვაქვს მეორე ხარისხის ფქვილი, რომლისგანაც ვამზადებთ პროდუქციას და თვითონ რეალიზაციიდან გამომდინარე ვაკეთებთ დასკვნას, რომ მართლა არენდობა მომხმარებელი. მაგრამ ჩვენის ნდობა შეიძლება, მაგრამ იმისთვის სულ ერთია მომხმარებლისთვის, მან არ იცის სად და ვის შეიძლება ენდოს. ხო, აზრი არის, ალბათ ეს აზრით საფუძველს მოკლებული მთლად არ იქნება. და არ იყო ალბათ, მაგრამ ასე ხო არ გაჩნდებოდა მოსახლეობაში ასეთი აზრი. მოსახლეობამ ნდობა დაკარგა. პურპროდუქტების ფართო ასორტიმენტის მიუხედავად არჩევანის გაკეთება ძნელია, რადგან იმ ქარხნებსა და მცირე საწარმოებს, სადაც ყოველდღიური მოხმარების საკვები მზადდება, აღარავინ ამოწმებს. არაჯანსაღი კონკურენციის პირობებში მეწარმეთა ერთი ნაწილი მონიტორინგის აუცილებლობაზე საუბრობს. თუ დაიქვემდებარება კონტროლს ყველა, კონკურენციაც უფრო სწორად იქნება. მე მეწარმე ვარ და ჩემი ინტერესები ძდებს ამაში. მომხმარებელმა კარგად იცის, რომ ქიმიური დანამატებით გაჯერებული ყოველდღიური მოხმარების პროდუქტის მიღება მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. ისინი ლაბორატორიების ამოქმედებას ითხოვენ. ჩვენ ვართ აბსოლუტურად დაუცველები. ეს ვიცით, თითოეულმა ჩვენთაგანმა და მათ სინდისი იყოს, ვინცა წარმოებს ამ პურს. და ისუფთა ეკოლოგიურად, სუფთა პური არ ამგონია, რომ საქართველოში დღეისდღეობით მზადდებოდეს სამწუხაროდ. სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს კომპეტენტური ორგანოები, რომლებიც ამოწმებენ ამ პურს, რომ ხალხი არ მოიწამლოს. ისედაც დაღარიბდა ადამიანის ჯანმრთელობა. იყიდება თუ არა ქართულ ბაზარზე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ამ კითხვაზე პასუხი არავის აქვს. რადგან სურსათის უნებლობის სამსახურს საკვების ხარისხიანობის შემოწმების უფლება უკვე რამდენიმე წელია აღარ აქვს. არსებობს აი ახლა ზუსტად სამწუხაროდ საქართველოში არ ხდება საღებავებთან მიმართებაში კვლევა, ვინაიდან არა აქვს არცეთ ლაბორატორიას აკრედიტაცია ამის შესახებ, მაგრამ არსებობს ესეთი ორგანიზაცია გეოკოდექსი, რომელსაც დამუშავების სტადიაში აქვს ხელშეკრულება, ძალიან მალე ექნება გაფორმებული. აკრედიტაციის ცენტრთან ერთად ისინი მუშაობენ, საერთაშორისო აკრედიტაციის მქონე ლაბორატორიებთან და ჩვენ თანამშრომლობთ ამ ორგანიზაციასთან და გვექნება მალე საშუალება, რომ საღებავებზე გავაკეთოთ კვლევა, როგორც ჩაისთან მიმართებაში, ასევე შავპურთან მიმართებაში. სანამ სახელმწიფო საწარმოებისა და მათ მიერ გამოშვებული პროდუქციის კონტროლს დაუშვებს, მანამ მოსახლეობას დაჩქარებული ტექნოლოგიებით დამზადებული პროდუქტის შეძენა მოუწევს.